ყველაფერი ათასწლეულების წინ შუამდინარეთში დაიწყო, სადაც შუმერები პირველები ეზიარნენ ამ საოცარ სასმელს. მოგვიანებით ეგვიპტეში პირამიდების მშენებლობისას ლუდი შრომის საზღაურს და ენერგიის მთავარ წყაროს წარმოადგენდა. უძველესი დროიდან საქართველოს მთიანეთში ლუდის ხარშვა საკულტო რიტუალად ჩამოყალიბდა. საუკუნეების შემდეგ ევროპელმა ბერებმა ლუდის ხარშვა ნამდვილ ხელოვნებად აქციეს. 1516 წელს კი ბავარიაში ლუდის სიწმინდის კანონი გამოიცა, რომელმაც ხარისხის უმაღლესი სტანდარტი დააწესა. ინდუსტრიულმა რევოლუციამ ლუდის მასობრივი, ქარხნული წარმოება ახალ დონეზე აიყვანა. 2025 წელს მრავალსაუკუნოვანი ცოდნა გავაერთიანეთ, სადაც გერმანული ინგრედიენტების გამოყენებით უმაღლესი ხარისხის ლუდი შევქმენით. ლუდი რკონი. ისტორია გრძელდება.